მიხო პაპამ ერთხელ რთველში დაპატიჟა ქართველები. იმერლები, გურულები, მეგრელები, რაჭველები. დაიპატიჟა პაპამ რთველში ყველა კუთხის ქართველები. ქვევრის პირას სუფრა დასცეს, შემოუსხდნენ ქართლელები, შემოუსხდნენ გულალალი მასპინძელი კახელები. მელიქითემ სანამ ღვინის დასხმა ჩამოათავა, ფშავ ხევსურმა თუთის ხეზე ცხვარი ჩამოატყავა. იმერლებმა ხაჭაპური, რაჭველებმა ვიჩინა, მეგრელებმა ელარჯი და სუფრამ თავიც იჩინა. პაპას რთველი დაულოცეს, დაეწაფნენ ვაზის ცრემლებს, დაგრძნობით ეფერებოდნენ რქაწითელის მჟღალფერ მტევნებს. ადღეგრძელეს მომავალი, მოიგონეს წარსული, ყანწით ლოცეს დედა ქართლის დააკვანი ქართული. მოიგონეს მამლუქება დაყიდული მონები, ქართლის ფარად აღმართული არაგველი ლომები. ადღეგრძელეს იმიერი, ადღეგრძელეს ამიერი, კახელები შეზარხოშდნენ, მოსცხეს მრავალ ჟამიერი. გურულებმა კრიმანჭულით სუფრას თავბრუ ახვიეს, მეგრელებმა დიდოუ ნანამ გოსნი სენით აფრქვიეს. ქართველების ლხენა მღერა ცისკიდემდე წვდებოდა, დუდუკი და საზანდარი სისკარს ეგებებოდა. ჩაკრულოს როცა მღეროდნენ, ხმა შემოესმა მთებიდან, ბანს ამირანი აძლევდათ კავკასიონის ქედიდან, ღარი ჰარალე ჰარალო, ჰარალი ჰარალალები, ქვევრში ღვინოც კი მღეროდა, სტუმრებით განახარები. მე ესეთი საქართველო მიყვარს, მე ესეთი საქართველო.